წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ჭიათურის მართლმადიდებელმა სკოლამ ნორჩ სპორტსმენთა გამარჯვებები იზეიმა. ძიუდო, ფეხბურთი, კრივი და ჭადრაკი სპორტის ამ სახეობებში მოწინავე მოსწავლეებს მართლმადიდებლურმა სკოლამ ღონისძიებებით წარმატებები მიულოცა. პირველი, ვინც საგანგებოდ მოწყობილ სცენაზე საპატიო ადგილი დაიკავა, ეს მერველკლასელი ძიუდოისტი დიმიტრი ხუციშვილი იყო. მას სულ 40 ოქროს, ვერცხლისა და ბრინჯაოს მედლები აქვს. მისი მწვრთნელები ავთანდილი და დავით სუქნიძეები არიან. მე ვარ დღევანდელი საქართველოს ნაკრებში. ვარ საქართველოს ჩემპიონი ორჯერ, პრიზიორიც. მაქ სხვადასხვა ტურნირებზე კარგი შედეგი გაკეთებული. დღევანდელი ამ კონფერენციის შესახებ მინდა რომ ძალიან დიდი მადლობა მოუხადო იზა მასწავლებელს და არა მარტო იზა მასწავლებელს, არამედ მთლიან სკოლას. გიორგი კაპანაძე მოკლივია დიდია მისი წარმატებებისა და მედლების რიცხვი. სპორტის ამ სახეობაში მას მწვრთნელი ბადრი ქავთარაძე ავარჯიშებს. 5 წელი არის რაც ვარჯიშობ კრივზე და მაქვს მრავალი ტურნირები მოგებული, განსაკუთრებით გამოვარჩევი გიორგი კანელაკის ტურნირს, რომელიც მაქვს ორჯერ მოგებული და ასევე ვარ თენგიზ ჯავშვილის ჩემპიონი და ახლა ვარ მრავალჯერ პრიზიორი და ბევრი ტურნირები მაქვს მოგებული. დღევანდელი დღე ძალიან მომეწონა და მინდა მადლობა გადაუხადო იმ კოლექტივს, რომელმაც ეს განსაკუთრებული დღე მოაწყო. ეს პატარა მოჭადრაკეები არიან მათ 28 ოქტომბერს ჭიათურა საჩხერის პროკურატურის ინიციატივით ჩატარებულ საქალაქო პირველობაზე გუნდურ პირველობაში პირველი ადგილი დაიკავეს. მათი მწვრთნელი პეტრე ჯაჯანიძია. მე ჭადრაკში ავიღე მესამე ადგილი. მინდა პეტრე მასწავლებელს გადაუხადო დიდი მადლობა, რომ გვასწავლა ჭადრაკი. მე ძალიან მიყვარს ჭადრაკი და დიდი მადლობა უნდა გადაუხადო პეტრე მასწავლებელს. პირველი ადგილი ავიღეთ და ძალიან გახარებული ვართ ამ სიურპრიზის მოწყობისთვის. ეს ბიჭები კი ფეხბურთელები არიან, მათ საქალაქო პირველობაზე პირველი ადგილი დაიკავეს და სკოლაში გარდამავალი პრიზით დააბრუნდნენ. ჩვენი სკოლის გუნდი შეხვდით, აქვია პირველ სკოლას, აქვია ჩვენ მოვიგეთ და მე და მასწავლო ჩუქრეს საუკეთესო თავდასხმელი. ჩვენი სპორტის მასწავლებელი იური ხიხაძე სულ სტადიონს ხიას გვიტოვებს ხოლმე, იმიტომ რომ ვითამაშოთ ფეხბურთი და დღეს მოგვილოცა ჩვენმა სკოლის დირექტორმა ნანული წერეთინმა. სიმბოლურად თითოეულ ნორჩ სპორტსმენს სიგელები მართლმადიდებლური სკოლის დირექტორმა და ღონისძიების სტუმრებმა, სასულიერო პირებმა გადასცეს და წარმატებები უსურვეს. დიდი წარმატებებია ჭადრაკში, კრივში, ძლევოსნობაში და ამიტომ გვინდოდა რომ აი ეს სტიმული მიგვეცა დანარჩენი ბავშვებისათვის. ეს შედეგი ალბათ იმისი ვიტყვი და არ იქნება ზედმეტი რომ ჩვენ წელს ძალიან ლამაზი სტადიონი ვაჩუქეთ ბავშვებს. მე ულოცავ ჩემ პატარებს, მათ მშობლებს, მათ მწვრთნელებს ამ დიდ წარმატებას და სულ ბედნიერება და წინსვლა მინდა ვუცილოცო ყველას. დღევანდელი დღე მართლაც ლამაზი შესანიშნავი ღონისძიები დაგვირგვინდა ჩვენ სკოლაში. მადლობა ღმერთს, რომ ყავს ესეთი წარმატებული სკოლის მოსწავლეები, მინდა დავლოცო ისინი, უსურვო წარმატება სპორტის ნებისმიერ სახეობაში და განსაკუთრებით ჩვენი სკოლის მერვე კლასის მოსწავლე დიმიტრი ხუციშვილი, რომელიც ძიუდოს ნაკრებში თავის ტოლებშია მიწვეული, უსურვო უმაღლესი წარმატებები ჩვენი ქვეყნის და ჩვენი სკოლის საკეთილდღეოდ. მართლმადიდებლური სკოლის მოსწავლეებმა თანატოლებს გამარჯვებების სიმღერით მიულოცეს. ღონისძიების ორგანიზატორი წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ჭიათურის მართლმადიდებლური სკოლის სპორტის პედაგოგი იზა ნიქაბაძე იყო.